ჩემი მანქანის ვიდეო ვიცი რომ ბევრმა ნახეთ და ბევრმა იხალისეთ რაღაც დეტალებზეც. ბევრ თქვენგანს ასევე აინტერესებდა შეძენის დეტალები და ზუსტად მაგისთვის ახლა მივდივართ კომპანიაში, საიდანაც შევიძინეთ ჩემი ავტომობილი და ვაპირებთ რომ დეტალები გაგიზიაროთ. მოვედით. ამარჯობა. ჩემი ნომერ პირველი სურვილი იყო რომ ავტომობილი ჩამოსულიყო მაქსიმალურად დაუზიანებელი და ზუსტად ამიტომ ავირჩია სამხრეთ კორეა. და როგორც თავის დროზე გავარკვია, ავტოიმპორტ ჯორჯია არის ზუსტად ის კომპანია, რომელმაც უპირველად დაიწყო საქართველოში ავტომობილების ჩამოყვანა სამხრეთ კორეიდან. ვართ ავტომობილის ოფიციალური წარმომადგენლები საქართველოში, შესაძლებელია ადგილზე ავტომობილის შემოწმება, რადგანაც ყავს იქ წარმომადგენლები. და მოთხოვნის შესაბამისად დეტალურად მოწყვეტება ავტომობილი როგორც საღებავზე, ასევე კომპიუტერულ დიაგნოსტიკაზე და დეტალური დათვალიერება ხდება ავტომობილის სრულად. და ვინც არ იცით, ავტოვინი არის ნომერ პირველი ყველაზე პოპულარული ავტოსავაჭრო პლატფორმა მარცხენა საჭიენი ავტომობილების შესაძენად სამხრეთ კორეაში. და ნუ ბარემ იმასაც ვიტყვი, რომ მანქანის სამოწმებლად ყოველი შემთხვევისთვის კიდევ ერთხელ წავიყვანე და ფაქტობრივად არანაირი დაზიანება არ აღმოაჩნდა, ერთადერთი რაც გავაკეთე ეს იყო რომ ზეთი შევუცვალა. რაც შეეხება ჩემი წინა ვიდეოს კომენტარებს, ყველაზე დიდი გამოხმაურება რასაც ჰქონდა, იმ კითხვაზე პასუხი ბოლოსთვის მოვიდოვე. რატო ჩამოვიდა ჩემი ავტომობილი საბურავების გარეშე? და რატო გამისკდა მე გული იქ? მიპასუხა. თითქმის ყველა ავტომობილი ასეთ მდგომარეობაში ჩამოდის, რადგანაც კონტეინერში უფრო ნაკლები ადგილი დაიკავოს და შესაბამისად 4 ავტომობილი დაეტიოს კონტეინერში. მაგაზე კიდე შენიშვნები მომწერეს, რომ ისიც კი არის ის გოგომ, რომ ბორბლები არ არის, ესო საბურავები არისო. საბურავები არისო.